hostería. როდის დაიღლება ახლა სენტრეს? ესა? აა შანსი არა. შენ და ის უნდა დაიღლება. პატროს მიუტანა. ა? პატროს შანსი არა, არ მიუტანა. იმან თუ მისა მე არ მომიტანს. სამართლია, სამართლია. ხო. აა რა ხო, ცოტა Pero también aquí nada un caso porque tapas me agar minda tamashi bizu. Moga daagdebs. Agar minda tsavedi mimi. Tsavedi. Geht's Rina? Sheima Grebs.